მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამფრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა „კვირის აქცენტი“. სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლის დირექტორი ქეთევა ნობოლაშვილი სპორტის მასწავლებელს დათა დათაშვილს სამსახურიდან ათავისუფლებს. დღეს ჩვენ სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლაში შექმნილ ვითარებაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის დათა დათაშვილი, ამავე სკოლის პედაგოგი. მოგესალმებით დათა. დიდი მადლობა, რომ ზათხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. სამწუხაროდ სკოლის დირექტორმა ქეთევა ნობოლაშვილმა გადაცემაში მონაწილეობაზე უარი განაცხადა, ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ ერთ მხარესთან მოგვიწევს საუბარი. დათა, საკმაოდ რცელია იმ ბრალდებების ჩამონათვალი, რასაც თქვენ სკოლის დირექტორი გიყენებთ. პირველი ეს არის ის, რომ თქვენს გაკვეთილზე მოსწავლეებმა უყურეს ცუდ კადრებს. მეორე არის ის, რომ ასევე თქვენს გაკვეთილზე თანაკლასელმა თანაკლასელი ფლომასტერით ლოყაზე დაჭყაბნა. გარდა ამისა, დირექტორის განცხადებით, მისი კაბინეტიდან თქვენ გაიტაცეთ დოკუმენტი. ასევე დირექტორი ქეთევა ნობოლაშვილი ირწმუნება, რომ თქვენ გაკვეთილის მიმდინარეობისას იყენებთ საღეჭრეზინს და ასევე ხშირად საუბრობთ ტელეფონზე. არ არის ცოტა და უმნიშვნელო ეს ბრალდებები, თუ შეიძლება რომ უპასუხოთ ამ ბრალდებებს? მოგესალმებით, მივისალმებით ჩვენს მსმენელს. აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს საკმაო ბრალდებებია, ანუ ეს რეალობა იყოს, ანუ მე თავად ჩავთვლიდი, რომ სკოლა უნდა დამეტოვებია, მაგრამ ანუ აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით სკოლაში არსებობს დისციპლინარული კომიტეტი, მსგავს ფაქტების გამოძიებასთან დაკავშირებით და ანუ თითოეული კონკრეტული არის გამოძიებული, ანუ იყო მოკვლევები და ანუ არც ეს დისციპლინურმა კომიტეტმა სამჯერ შეისწავლა თქვენი საქმე, თუმცა სამივეჯერ მოხდა ისე, რომ დისციპლინური გადასტომა არ დაგინდათ, ასე ვთქვათ. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ მოხდა მოკვლევები, ანუ ეს ბრალდებები, რომელიც დირექტორმა თავად ანუ ჩემს მიმართებაში თვითონ გადასცა და თვითონ იყო ინიციატორი, რომ ეს დისციპლინარულ კომიტეტს განეხილა სამჯერ მოხდა, ანუ ამის ხილვა და აქედან გამომდინარე არც ერთხელ არ დამკისრებია აღნიშნული ფაქტი. დიახ, აქედან გამომდინარე, რომ თავიანთი დამოუკიდებელი მოკვლევის შედეგად თუნდაც კონკრეტული ფაქტი, რომელიც ეხება ცუდ კადრების ყურებას, ეს ეგრეთ წოდებული ცუდი კადრების ყურებას, მე ვიყავი ყოფილი IT ვარ და ანუ ვიცი, ანუ აღნიშნული სისტემა როგორ მუშაობს ჩვენ კონკრეტულ სკოლაში თუნდაც, იმიტომ რომ იქაც ვიყავი IT და აქედან გამომდინარე განათლების სამინისტრო აკეთებს, ანუ ამასთან დაკავშირებით ემისი არის ესეთი ორგანიზაცია, რომელიც სისტემურ უზრუნველყოფას აკეთებს ჩვენ სკოლებში, ესე რომ ვთქვა, და ანუ აღნიშნულ ფაქტს მსგავს ვერანაირად ვერ ექნებოდა ადგილი, იმიტომ რომ დაცულია კომპიუტერები, კი ბატონო, ანუ ფილტრის გარეშე არ გადის, არც ერთ ქსელზე არ არის მიერთებული, აქედან გამომდინარე ინტერნეტთან წვდომა ვერ ექნება ბავშვს. ასევე მე ვიცი, რომ სრულიად უსაფრთხოა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი დაფინანსება ამაზე და დიდი ფინანსებია დახარჯული, იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვმა ინტერნეტთან უნდა კონდეს ცნობა და სკოლა ვალდებულიც არის, რომ კონდეს ანუ აღნიშნულთან დაკავშირებით ყურადღებაც გამოიჩინოს. მე ვთვლი, რომ ეს დირექტორის ვალდებულებაც არის, რომ რა თქმა საქმის ყურშიც იყოს აღნიშნულთან დაკავშირებით და ეს ფაქტი სრული აბსურდია, აქედან გამომდინარე, რომ ფილტრის გარეშე ინტერნეტი არ მიეწოდება ბავშვებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნება, რომ დისციპლინურ კომიტეტმა არ დაადგინა ეს საკითხი. Ну, მივყვებით ამ ყველაფერზე, საბოლოოდ თქვენ საკითხზე იმსჯელა სამეურვეო საბჭომ, თუმცა ვიდრე აქ ამდე მივიდოდეთ, მინდა გკითხოთ, რომ ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით სკოლაში საქმე იქნა მოკვლეული და ბავშვებმა დაწერეს ახსნა განმარტება. აღმოჩნდა ისე, რომ ერთ შემთხვევაში ბავშვები ადასტურებდნენ, რომ მათ თქვენ გაკვეთილზე უყურეს ნამდვილად ცუდ კადრებს, რაც იყო მაგალითად ქალის მშობიარობა და ასე შემდეგ, და ასევე მეორე შემთხვევაში აღმოჩნდა ისე, რომ ბავშვებმა ეს ყველაფერი უარყვეს. როგორ მოხდა ის გარჩევა, როდის იყვნენ ბავშვები მართლები და როგორ მოხდა ისე, როგორ ფიქრობთ, როგორ ხსნით, რომ ერთ შემთხვევაში ერთი დაწერეს და მეორე შემთხვევაში მეორე? მოგახსენებთ, აღნიშნულთან დაკავშირებით, ანუ როდესაც დირექტორმა გააჟღერა ის ფრაზა, რომ თურმე ჩემს გაკვეთილზე უყურა ბავშვებმა რაღაც მსგავს ფაქტებს, ჩვენ ანუ სკოლაში ჰქონდა, ან ვატარებდით ესეთ ღონისძიებას შიდა სასკოლო შეჯიბრში, ჰქონდა ჭადრაკში და აქედან გამომდინარე ვიყენებდით კომპიუტერების ოთახს. ამ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ წინა სამზადისი ჰქონდა ან ბავშვებს
ბავშვებს ვამზადებდით და ორი კლასი ყავდა შეერთებული. აღნიშნულ დღეს კონკრეტულად რაც დირექტორი მოიაზრებს იმას, რომ ჩემ გაკვეთილზე უყურეს, ორი პედაგოგი ვესწრებოდით ამ კონკრეტულ დღეს თვითონ, რასაც ამბობს, რომ რაღაც მსგავსობა უყურეს რაღაცას, რომელიც სრული აბსურდია. კი, ორი პედაგოგი ვიყავით. დიახ, ორი პედაგოგი ვიყავით ოთახში. ანუ აღნიშნულ ფაქტზე მანაც გააკეთა განცხადება იმ პედაგოგმა, რომელმაც ან ჩემთან ერთად იყო, იმიტომ რომ გაკვეთილის დაწყებიდან დასრულებამდე ერთად ვიყავით. როგორც კი დასრულდა გაკვეთილი, დავტოვეთ ოთახი, ბავშვებიც რა თქმა უნდა გამოვიდნენ და მსგავს ფაქტს ადგილი არ ქონია. აქედან გამომდინარე, მე ეჭვმიჩდება, რომ დირექტორმა ძალით დააწენა, იმიტომ რომ ბავშვებიც ამბობდნენ, რომ შევედი ერთ-ერთ გაკვეთილზე, ბავშვებმა თვითონ პირადად მითხრეს, რომ დათამას ჩვენ ბოდიშს ვიხდით, დირექტორმა დაგვაძალა, ესე გითხრა, რომ არ წაგიყვანთ, არც ერთ ღონისძიებაში არ მიგაღებიებთ მონაწილეობს, ექსკურსიაზე არ წაგიყვანთ, თუ ამას არ დაწერთ, რასაც მე გეუბნებით. ანუ აღნიშნული ფაქტი დირექტორმა დაადასტურა, რომ მე მქონდა უფლება, რომ მომეთხოვა ბავშვებისთვის ახსნა განმარტების დაწერა, მაგრამ კონკრეტულად რა ახსნა განმარტებას, ამაზე რა თქმა უნდა არ გააკეთებდა ესე ღია განცხადებას, მაგრამ მან დაადასტურა, რომ თვითონ მოითხოვა, რომ დაეწერათ ბავშვებს, იმიტომ რომ ბავშვები ამას ადასტურებდნენ, რომ ჩვენ საერთოდ არაფრის დაწერა არ გვინდა, არაფერი არ გვინდა, არ გაგვრიოთ ესეთ საქმეში. იქიდან გამომდინარე, რომ დირექტორი ზეწოლას აკეთებდა ბავშვებზეც, რომ დაეწერათ ესეთი რაღაც, რომ თვითონ და მე რაღაც ცუდ მსგავს კადრებს ვაყურებინე ბავშვებს. დირექტორი აცხადებს, რომ ანუ თქვენ აცხადებთ, რომ დირექტორი მა განახორციელა ზეწოლა ბავშვებზე და მათ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად დაემუქრო კიდეც, რომ თუ იმას არ დაწერენ, რაც დირექტორს სურდა, არ მიიღებდნენ ბავშვები ღონისძიებებში და ექსკურსიებში შემონაწილებას, როგორც თქვენ ამბობთ ამას, თუმცა დირექტორი ქეთევანებულაშვილი კარგი იქნება, რომ ახლა აქ იყოს და ჩვენთან ერთად ერთობოდეს დისკუსიაში. თუმცა ის აცხადებს სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში, რომ პირიქით თქვენ ახდენთ ზეწოლას ბავშვებზეც და ასევე ის სამჯერ ნამსჯელი დისციპლინური კომიტეტის გადაწყვეტილება იმიტომ არის, მოკლედ ისეთი, როგორიც არის, რომ თქვენ დისციპლინური კომიტეტის წევრებზე ახდენთ ზეგავლენას. რას უპასუხავთ ამას? ესეც რა თქმა უნდა სრული აბსურდია. იქიდან გამომდინარე, რომ მე უბრალოდ ვარ პედაგოგი, ანუ მე ჩემ საქმიანობას ან ვაკეთებ პირნათლად, ანუ ჩემ დაკისრებულ ვალდებულებაზე არასოდეს თავი არ ამირდებია. აქედან გამომდინარე, ჩემი მუშაობის პერიოდში 6-7 მე-7 წელია უკვე ვასწავლის სკოლაში და არც ერთი ფაქტი არ ქონია იმასთან, რომ მე რაიმე გადაცდომა მქონია. ასევე სხვა სკოლებშიც ქონია შეხება და ასე ვასწავლი ვარხანის საჯარო სკოლაში და მსგავს ფაქტს, ანუ არანაირი მითითება, რომ მე ბავშვებთან რაიმე ცუდი საქციელი ან შეუფერებელი საქციელი ჩამდენ, ამ მსგავს ფაქტს არ ქონია ადგილი. ესევე აღნიშნულ ფაქტს ეწოლას კომიტეტის წევრებთან. რა თქმა უნდა, კომიტეტის წევრებთან ზეწოლას, ანუ არანაირი ფაქტი, ანუ ვერაფერი ვერ ათქმევიებს იმას ზოგადად, რომ შესაძლებელია ეს ნებისმიერმა გამოიკითხოს ან თუნდაც მიმართოთ წევრებს, იმიტომ რომ მე არანაირი ბერკეტი არ გამაჩნია იქიდან გამომდინარე, რომ მე ვერაფერს, ანუ არანაირი ზემდგომი ორგანოც არა ვარ. იქიდან გამომდინარე, რომ დირექტორს სრული შესაძლებლობა აქვს გაუკეთოს ზეწოლა. ანუ მსგავსი ფაქტები არსებობს სკოლაში, რომ თუ ვინმე არ დაემორჩილება მას, ეს აქვს დამსჯელობითი სახემიცა, ანუ დისციპლინარულ კომიტეტს, და ნებისმიერი, რომელი პედაგოგიც არ მოიქცევა მის სურვილისამებრ და ან თუ მისი გადაწყვეტილება ერთპიროვნულად უნდა მოხდეს და ანუ ეს არ უნდა განიხილებოდეს პედაგოგს, თავისი მოსაზრებაც არ უნდა ქონდეს, თუ რომელიმე თავის აზრსაც გამოთქვავს, იგი გადაეცემა დისციპლინარულ კომიტეტს და ესევე ემუქრება, რომ შეგიწყვიტავ ხელშეკრულებას და ასე შემდეგ და დიახ, ანუ თქვენ აცხადებთ, რომ ანუ დირექტორს არ მოსწონს ისეთი პედაგოგები, თქვენი განცხადებით, რომლებიც აპირისპირებენ რაღაცა ისეთ აზრს, რომელიც არის მისთვის მიუღებელი. თქვენ რა მოსაზრება დააფიქსირეთ? ის გამო გაუჩნდა დირექტორს თქვენს მიმართ ასეთი, ასე ვთქვათ, მოტივაცია, მოკლედ, ანუ რა იყო ეს თქვენი მოსაზრება, რომელიც არ იყო მისთვის მისაღები? დიახ, აღნიშნულ ფაქტთან ზოგადად მთლიანად ან ჩემთან მიმართებაში დაპირისპირება დაიწყო იქიდან, რომ მე არჩევნებში ვიღებდი მონაწილეობას და ანუ ჩემ მშობლები იყვნენ ნაციონალური პარტიის მხარდამჭერები, შემდეგ უკვე პარტიის გაყოფის შემდეგ უკვე გადავედით, ესე რომ ვთქვათ, თავისუფალ დემოკრატიულ საქმეში.
საქართველოში და ან მეც რა თქმა უნდა ვარ წევრი და გარკვეულ პოზიციები მაქვს ევროპულ საქართველოში, თუმცა ეს ჩემ საქმიანობას და სკოლასთან მიმართებაში არანაირ კავშირში არ არის. მე დირექტორს არ წუხსენები არც ერთ. მე ანუ მე მოგახსენებ, ანუ მე პირად ჩემ პოლიტიკას და კავშირის პირი უარყოფს ამას კატეგორიულად, რომ დაუშვებელია ამ პოლიტიკას და რაიმე კავშირი ხდება. ანუ მე უბრალოდ მარტივი ანუ უბრალოდ შედარებები მინდა გავაკეთო. როდესაც იყო წინასაარჩევნო პერიოდი სექტემბერში უკვე იდებოდა. გასული წლის საპარლამენტო არჩევნებზე მან გააკეთა ესეთ განაცხადი, რომ მე პედაგოგები, რომლებსაც განსხვავებული აზრი აქვთ და განსხვავებული შეხედულება აქვთ პოლიტიკასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა. კი. ანუ განსხვავებული შეხედულება და რა განსხვავებული? ანუ ვინც არ არის მართველი გუნდის მხარდამჭერები, ვინც არ არიან, არსებობს ესეთი კონკრეტული სია და ის პედაგოგები უნდა განთავისუფლდნენ. ეს თემა გაჟღერდა, მე ამას მოყვა უკვე გაკითხვა, ეს ვინ არის ეს პედაგოგები, ძალიან ისეთი სერიოზული სახე მიეცა ამას და უბრალოდ იმდენად სერიოზულად გავიდა ეს სიტუაცია, უკვე ყველა დაინტერესდა ამ საკითხით და ესე რაღაც ეტაპზე შეჩერდა. იქიდან გამომდინარე, რომ მართველი გუნდი პოზიციაზე დარჩა, არ შეცვლა, უმრავლესობით გავიდნენ და ჩათვალეს, რომ უბრალოდ 20 იყო საჭირო, ალბათ მე ესე ვთვლი. იქიდან გამომდინარე, რომ პედაგოგებს, რამოდენიმე პედაგოგს გაუგზავნა ხელშეკრულება მხოლოდ 11 თვით, დანარჩენს წელიწადნახევრით და 2 წლით. აღნიშნულ ფაქტთან მე გავაკეთე განცხადება, რომ ეს იყო. ეს მიხედვით შეირჩა პედაგოგები, ანუ ვის უგრძელდებოდა 11 თვით და ვის წელიწადით 5 თვით. ამასთან დაკავშირებით ზოგადად ანუ საქართველოს კანონი შრომის კოდექსის დან გამომდინარე აღნიშნა არსებობს კონკრეტული მუხლი, რომელიც იცავს ნებისმიერ პირს, რომ ანუ არ უნდა განირჩეოდეს არც სქესით, არც თანამდებობრივი არანაირი დამსახურებით არ უნდა განირჩეოდეს. აქედან გამომდინარე თანაბარი ნიშნულობის ან ყველა ერთ დონეზე ვართ სკოლაში და მით უმეტეს არ უნდა განირჩეოდეს, მაგრამ ეს ხალბატონი აკეთებს თავის მოსაზრებებს, ყოველთვის აქვს არგუმენტი რაღაც, რომ ზემოდან და ანუ თქვენ ამბობთ, უკაც რაღაც სწორად გავიგეთ, თქვენ ამბობთ, რომ თქვენი საუბრიდან 100-ია ნამდვილად, რომ თუმცა ის პედაგოგები, რომლებიც შეიმჩნეოდნენ იმაში, რომ არ იყვნენ მართველი გუნდის მხარდამჭერები, მათთან წლის ბოლოს ხელშეკრულებები გაფორმდა 11 თვით, ხოლო ისინი, ვინც დირექტორს მიაჩნდა ქართული ოცნების და მართველი გუნდის მხარდამჭერებთან, მათთან ხელშეკრულებები დაიდო უფრო გრძელვადიანი. სწორად გავიგეთ? ანუ ამას გულისხმობთ თქვენ? დიახ, ანუ აღნიშნულზე მოგახსენებთ, იქნა გამომდინა, რომ ეს უკვე თავისი გადასაწყვეტია, ვის თვლის მოწინააღმდეგე და ვის არ აქედან გამომდინარე, მან თვითონ პირად ჩემთან პირადად აქვს 11 თვიანი, ანუ მე ხელშეკრულება მიმთავრდება 1 სექტემბერს. აქედან გამომდინარე, მე აღნიშნე, რომ ეს არის დარღვევა, იმიტომ რომ როდესაც პედაგოგი მუშაობს 5 წელზე მეტი ერთი და იგივე სკოლაში, მას კანონი რომ აღარ გაგიგრძელოთ სექტემბერში ხელშეკრულება. ნუ ეს პირა ეს მას ბევრი რამე შეუძლია, თუმცა იმდენი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული, რომ არსებობს 37 გვერდიანი დარღვევების და ამაზე იმედია ვინმე გააკეთებს რეაგირებას. იქიდან გამომდინარე, რომ მე ვარ ასევე პროფესიული კავშირის, ზოგადი განათლების პროფესიული კავშირის თავმჯდომარე რაიონში და მე ვუწევ პედაგოგებს მსგავს დარღვევებთან დაკავშირებით კონსულტაციებს, ასევე შეუძლიათ ნებისმიერ პედაგოგს გაწევრიანდეს ჩვენ ორგანიზაციაში, იმიტომ რომ თუ ხედავენ რომელიმე რო რაიმე დარღვევა აქვს და თვითონ ვერ აკეთებენ ამაზე მოგხსენებათ, იქიდან გამომდინარე, რომ იურიდიული დახმარებისთვის და ასევე კონსულტაციისთვის საკმაო ხარჯებია, ჩვენ სრულად უფასოდ შეგვიძლია გაუწიოთ დახმარება. ეს 37 გვერდიან საჩი ვარ სამწუხაროდ შევეხები, რომელიც განაცხადებს ამ ხარჯში შეიძლება რაც შეეხება ამ ხელშეკრულებებს, უბრალოდ რომ განმარტოთ სმენელისთვის და მაყურებლისთვის, ანუ დიახ, განმარტავ ამაზეც, ანუ მე როდესაც მოვწოდე ვისთან გაფორმდა, რის მიხედვით შეაფასა, ვისთან რა ხელშეკრულება და ეს იყო მისი სტუდია, კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ქალბატონი კეთევანი არის. ანუ ძალიან კარგი იქნებოდა, მე ჩემთვისაც ასიამოვნო იქნებოდა, რომ ყოფილი იყო და ძალიან ხმაურიანი გახდა და კარგი იქნებოდა, რომ სმენელი და მოყურებელი უფრო მეტ კითხვაზე მეტ ამომწურავ პასუხს მიიღებდა. ანუ აქედან გამომდინარე, მე ვთხოვე მას, რომ განემარტა მსგავსი ქმედება, რატომ მოხდა, ანუ რის საფუძველზე გააკეთა, რომ აღნიშნული, ვთქვათ, გარკვეული პედაგოგების ნაწილს გაუფორმა 11 თვიანი, გარკვეულ წელიწადნახევრი.
არიან. მან ან განაც ესე განაცხადა, ან პირადად ჩემთვის მე შენთან არ შემიძლია ამის ახსნა და ზოგადად როდესაც მოხდა პედაგოგებისთან ერთად მე ვკითხე მას, შემდეგ კიდე გაუმეორე შეკითხვა, იმიტომ რომ თავს არიდებდა ამ კითხვას, რომ დამანებე თავი და მე შენ ვალდებული არავარ რომ გიპასუხო. მან განაცხადა, რომ მე ზემოდან დამავალეს, რომ მე ვისაც მინდა გაუგრძელებ წელწადნახევრიანს, ვისაც მინდა დაუდებ 11 თვიანს, მაგრამ ამაზე დირექტორმა განაცხადა, რომ ზემოდან დამავალეს. და ვინი რაიგულისხმება ეს ზემოდან, ეს ზემოდან დავალებული ყოველთვის ხდება ის, რომ როდესაც რაიმე ქმედება საკეთებს, ამბობს რომ მე ზემოდან დამავალს, მაგრამ ეს ზემოდან დავალებული ჩემთვისაც უცნობია და ზოგადად პედაგოგებისთვისაც უცნობია, იქიდან გამომდინარე რომ ეს ზემოდან არ ვიცი, ალბათ თვითონ რას გულისხმობს ამაში არ ვიცი, იმიტომ რომ მოსაზრება არ აქვს იმის, რომ აი კონკრეტულად ვინმე ასახელებდეს. კი ბატონო, რა შეიძლება ისევ თქვენს საქმეს რომ მიუბრუნდეთ, მას შემდეგ რაც სამჯერ იმსჯელა კომიტეტმა და თქვენ დისციპლინურ განაცხადებამ მოკლედ არ დაგიდგინდათ და არ გამოვლინდა, ამის შემდეგ ორჯერ ვეღარ შეიკრიბა დისციპლინური კომიტეტი, რამაც დირექტორს მისცა საფუძველი, რომ მას უკვე გამოეცხადა ბრძანება და თქვენ გამოგიცხადეთ სასკრის საყვედური. საინტერესოა თათა, რატომ არ გაასაჩიროთ ეს საყვედური შესაბამისად ვადებში? იმიტომ რომ როცა თქვენ უკვე მიმართეთ თუნდაც იგივე სამეურვეო საბჭოს, ვადა იყო ამოწურული და ეს იყო მიზეზი, რის გამოც სამეურვეო საბჭო ამას აცხადებს, რომ მიზეზი იყო ის, რომ ვადა იყო მისი გასაჩურების ამოწურული და ამიტომ ვერ იმსჯელა თქვენი საყვედურის ბათილად ცნობაზე. დიახ, აღნიშნული მოგეხსენებათ, რომ ერთი თვის ვადა მან ბძანებაც გამოსცა, ანუ ჩემ საყვედურთან დაკავშირებით, მაგრამ სანამ აქამდე მივიდოდა დირექტორი ყოველთვის ცდილობდა, რომ ანუ ერთი და იგივე ზოგადად ერთი და იგივე საკითხი, ანუ რაც განიხილა თქვა დისციპლინარულმა კომიტეტმა, მეორეთ აღარ უნდა მოხდეს ამის განხილვა. მაგრამ მოხდა ესეთი რაღაც, რომ მე დირექტორმა დამავალა, რომ აი გააკეთე ესეთი განმარტებები და მითხრა, რომ მოდი ახსნა განმარტებები მომეცი იმასთან დაკავშირებით, და მე როდესაც ვუთხარი, რომ ეს არის სრული აბსურდი და მე ამაზე ანუ არც არგუმენტი არ მაქვს და ორი პედაგოგი ვესწრებით ამას და ეს არის უკვე სკოლის შეურაცხყოფა და ზოგადად თქვენ განათლების სამინისტროსაც ეჭქვეშ აყენებთ, იმიტომ რომ თუნდაც მათი მოწოდებული ინტერნეტზეც გეპარებათ ეჭვი ქალბატონ ქეთევან, რომ ეს თქვენ აღნიშნავთ, რომ ამ მსგავს ფაქტების ყურება შესაძლებელია სკოლაში, თუნდაც ნებისმიერი ის დარღვევები რაც არის, მე ვუთხარი, რომ ეს არის სრული აბსურდი. აქედან გამომდინარე დისციპლინარულმა კომიტეტმა განიხილა ეს საკითხი და ერთხელ განხილვის შედეგად, იმიტომ რომ არის პედაგოგები, 8 პედაგოგის ახსნაგანმარტებაა და მე მგონი ხა მაგდენის საშუალებაც არ იქნებოდა, რომ ხა ვინმეზე ზეწოლა გამეკეთებია, მით უმეტეს უმრავლესობა სკოლაში ყველა ჩემს ხარეს და პედაგოგების ახსნაგანმარტებაა კონკრეტულად ცუდი კადრების ყურების საკითხის შესაძლებლობა. ანუ ესეც იყო, ანუ ყველა ანუ სამივე ფაქტი, რაც მე დირექტორმა ჩემს მიმართ გააკეთა, სამივე ფაქტი განიხილა და 8 პედაგოგიც ესწრებოდა ამ აღნიშნულ ფაქტს და მათმა გააკეთეს ახსნა განმარტებები, არსებობს ამისი ოქმი და ესევე გაჟღერდა იქ ფრაზა, რომ ეს არის გარედან მართებული სიტუაცია და მოდი დავანებოთ თავი ამ საკითხს და არ უნდა იყოს ესეთი დაპირისპირება სკოლაში და აღნიშნულ ფაქტთან მიიღეს ერთ ანუ მოწინააღმდეგეც კი არ ყოლია ამ საკითხს და რომ დაადასტურა, რომ მე არ უნდა დამკისრებოდა. შემდეგ დირექტორს ეს არ მოეწონა, კიდე თავიდან გააკეთებინა მოკვლევა. თავიდან მოკვლევის შედეგად ანალოგიურად ბავშვებმა ახსნაგანმარტებები რაც დაწერეს დირექტორთან, როდესაც განიხილა დისციპლინარულმა კომიტეტმა, დისციპლინარულმა მოკვლევამ, როდესაც მოიკვლიეს აღნიშნული ფაქტი, იქ სულ კი ჩვენ გვაქვს დიახ, ნებათუ არსებობს ის ოქმები ნამდვილად, სადაც თქვენ დისციპლინური სახელი არ გეკისრებათ, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა თქვენ საქმეში არსებობს უკვე სასტიკი საყვედური, ხო, რომელიც არის და ამას ვერ უზარფერაფებს, უბრალოდ რატომ არ დაიცავით ვადები და რატომ არ აი აღნიშნულ ფაქტანაც დიახ რა არის ახლა ის თქვენ ამ გადაწყვეტილებას, ხო, თუმცა ვადები დაირღვა. კი ბატონო, ვადე ანუ აი ახლა აგიხსნით, ანუ ვადები არ დარღვეულა. გამომდინარე იქიდან, მე ერთი თვის ვადა მქონდა გასაჩივრების, როდესაც მიუმართე მე სკოლაში უნდა იყოს დისციპლინარული კომიტეტი, ასევე ყავს სამეურვეო საბჭო და როდესაც დისციპლინარული კომიტეტი რაიმეს დაგაკისრებს, უნდა იყოს სააპელაციო კომიტეტი, ანუ სააპელაციოს არარსებობის შემთხვევაში განიხილავს ამ საკითხს სამეურვეო საბჭო. აქედან გამომდინარე, როდესაც დირექტორმა გამოსცა ეს ბრძანება, მე მიუმართე, ერთი თვის ვადა მქონდა ამაში და მიუმართე, მაგრამ აი დიახ, დირექტორს არა, მე მიუმართე სამეურვეო საბჭოს, დიახ. ეხა აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით რა მოხდა? ჩვენთან არის კომიტეტის წევრები არიან სამი. თუ ერთ-ერთი არ იმყოფება, აქედან გამომდინარე ხდომა ვერ შედგება დისციპლინარული კომიტეტის ხდომა. აღნიშნული, როდესაც იკრიბება
ხდება ერთ-ერთი წევრი თუ აკლია, აქედან გამომდინარე სხდომა ლეგიტიმურად ვერ ჩაითვლება და სხდომა ჩაშლილად ჩაითვლება. დირექტორმა გაიგო, რომ ერთ-ერთ წევრს ფიზიკურად ან ჯანმრთელობის ხრი პრობლემები ჰქონდა და ამ პერიოდში მოსთხოვა, რომ ჩაეტარებინათ სხდომა, იცოდა, რომ ადამიანი ვერ იმოძრავებდა, ანუ გადაადგილების პრობლემა ჰქონდა. სპეციალურად შექმნა ეს ვითარება. ხან, რა თქმა უნდა, ანუ აღნიშნული, აი, მთლიანად თავიდან ბოლომდე. მე ამას ვაკეთებ. რაიდგა წინ იმას, რომ თქვენ გაგესაჩივრებინათ ეს. არა, მე ანუ ის ბრძანება სანამ ის გამოსცემდა, ამას აკეთებდა ის ერთ პიროვნულად. შემდეგ გააკეთა ესეთი რაღაც, რომ გაიგო, რომ ის ბატონი ვერ მოვიდოდა და შეკრიბა მთელი კოლექტივი სრული შემადგენლობით, ასევე ყველა პერსონალი სკოლას რაც გააჩნია დამლაგებელი დარაჯი ყველა მოიწვია, თუმცა ისინი ცაცხადებდნენ, რომ ქალბატონო ქეთევან, ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით არც კომპეტენცია არ გაგვაჩნია, არანაირი სრულიც არ აგვაქვს, მაგრამ და მათ გააცნო თქვენი საკითხი და იმჩნევა თქვენ საკითხზე, მაგრამ ამის შესახებ ქალბატონი ქეთევანი აცხადებს, რომ თვითონ სკოლის პედაგოგებისგან და თანამშრომლებისგან იყო სასტიკი, მოდი ესე ვთქვა, დაჟინებული მოთხოვნა უფრო სწორად, რომ მათ აინტერესებდათ ბოლო-ბოლო გაერკვიათ რა ხდებოდა სკოლაში, რა ხდებოდა იმ შენობაში, რომელშიც მუშაობდნენ, რადგან ეს საქმე საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა. სხვაგვარად ხსნის ამ ფაქტს ქალბატონი ქეთევანი. კი ბატონო, შესაძლებელია სხვაგვარად ახსნას, მაგრამ მეორეა, რაც კანონი საწინააღმდეგოა. სიტყვაზე მე თუ დირექტორი, რა თქმა უნდა, მე იქიდან გამომდინარე შევეწინააღმდეგო განსხვავებული აზრი პედაგოგებს იქიდან გამომდინარე აქვს და იმიტომ აქვს დაპირისპირება პედაგოგებთან, როდესაც დირექტორი თავის აზრს გამოთქვას და ეს არის დარღვევა, როდესაც დირექტორს მიუთითებენ, რომ ქალბატონო ქეთევან, ეს არის დარღვევა და ეს არ შეიძლება, აი მას უკვე განსხვავებული აზრის მიმართ უჩდება, რომ თავისი აზრი არ უნდა განიხილოს ვიღაცამ იქიდან გამომდინარე, რომ არის თუნდაც დანაშაული, მე როდესაც ვარ დირექტორი, მე თუ მოვიფიქრე რაღაც და ჩემი არგუმენტი არ გამაჩნია თუნდაც ნებისმიერ საკითხზე, ეს უნდა სააპელაციოს გარეშეც უნდა განიხილოს, იმიტომ რომ დარღვევაც რო გითხრა, შენ უნდა დაარღვი, იმიტომ რომ მე ვარ ჩემი დირექტორი და აქედან გამომდინარე ეს სრულიად აბსურდია, არ შეიძლება ესეთი პედაგოგის და ესეთი დირექტორის ყოფნა, იმიტომ რომ თითოეული დღე, თითოეული გატარებული დღე, როდესაც დირექტორი ხარ და ანუ აკეთებ მსგავს განცხადებებს, მე თუნდაც პედაგოგები ძალიან ისეთ სიტუაციაში ყავს ხოლმე, რომ მე შევსწრებულა მსგავს ფაქტებს, რომ აი სრულიად შეუფერებელ სიტუაციაში, ანუ მათზე მიდის ზეწოლა, ანუ ზეწოლა რა მიზნით? აი თუნდაც კონკრეტულ ფაქტს აღვნიშნავ, აი აღნიშნულზე მე რო არ გავასაჩივრე, მოხდა ესეთი რაღაც, რომ მე მიმართე, ანუ ეს გადაწყვეტილება იცოდა დირექტორმა, რომ ვერ მოვიდოდა, ანუ ეს გულისხმობთ, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდა იმ პიროვნებას, დისციპლინურ კომიტეტში შეიქმნა, კი ბატონო, დისციპლინურ კომიტეტს რამოდენიმეჯერ ყოველდღიურად უკეთებდა, რომ რატო არ იკრიბებით, რატო არ იკრიბებით და ანუ აღნიშნულ ფაქტთან დაურეკა, პიროვნებამ განაცხადა, რომ მაქვს ჯანმრთელობის პრობლემა და ვერ მოვალ, მაშინ თქვა, რომ მას ჩავატაროთ სხდომა, მოიწვია ეს ყველანი, გააცნო, რომლის უფლებაც მართლაც არ ქონდა დირექტორს, ჩემ საქმესთან დაკავშირებით და გააცნო ეს ყოველივე. შემდეგ უკვე ერთ ჩათვალა ის, რომ ეს იყო სხდომა ჩაშლილი, მეორედ კიდე მოსთხოვა, რომ მობძანებულიყო ის ბატონი, მაგრამ ვერ მოახერხებდა, იმიტომ რომ მოგახსენეთ, რომ არ შეეძლო მას გადაადგილება. როდესაც ორჯერ არ შეიკრიბება, უკვე დირექტორ შეუძლია განიხილოს აღნიშნული ფაქტი, თუმცა ამასაც აღნიშნავ, რომ როდესაც ორჯერ არის კონკრეტული ფაქტი განხილული, დირექტორს არანაირი უფლება აღარ აქვს, რომ განიხილოს. თუმცა მიიღო ეს დარღვევით, მიიღო ეს გადაწყვეტილება და გამომიცხადა სასტიკი საფუძველი. მოკლედ გაუშვიდის შანსი ხელი და მე სასტიკი საფუძველი. არა, მე აგიხსნით ეხა აღნიშნულ ფაქტსაც, მე შემდეგ მიუმართე მესამეურო საბჭოს და სამეურო საბჭომ, როდესაც მიიღო ჩემი საქმე, დაიწყო განხილვა და მან სერიოზულ ზეწოლა გაუკეთა, იმიტომ რომ ემუქრებოდა, რომ თუ თქვენ ამას განიხილავთ, მე დაგატოვებიებთ სამსახურს, მე შევსწრებულა რამ ფაქტს. ასევე გამოუცხადა, რომ მე აღნიშნულ პიროვნებასთან უკვე აღარ მსურს. ანუ სამეურვეო საბჭო მოექცა დირექტორის ეგავლენის ქვეშ და ამიტომ გიბაზდა. და მოუმზადა. თვითონ მოუმზადა აღნიშნული დოკუმენტი, რომელიც ესე ხდება ხოლმე ჩვენ სკოლაში ზოგადად, რომ უბრალოდ გქონდეთ ამაზე, ან როგორი სიტუაცია, დირექტორი როდესაც რაღაცას ამობეჭდავს, ან თუნდაც რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება აქვს, ჩვენ არ შეგვიძლია მისი განხილვაც, იმიტომ რომ არის აქ ფაქტი, რომელიც მე როდესაც მოთხოვე ჩემი დარღვევებთან დაკავშირებით, რომ გთხოვთ გამაცანით, რაც განიხილოთ ქალბატონ ქეთევან, და როდესაც გადმომაწოდა მან ის აღნიშნული ფურცელი, რომელზეც ეწერა ჩემი დარღვევები, ვითომც და დარღვევები, მე როდესაც კითხულობდი ამას, დამირეკა ამ დროს ტელეფონმა და მე უთხარ, ან თვითონ მომმართა, რომ
ან ტელეფონს უპასუხე, ან წაიკითხე და მივიღე. ანუ თქვენ ხმენაცაც რომ ვუთხრათ, ანუ თქვენ ახლა ყვებით იმ ფაქტს, რომ რაშიც თქვენი დოქტორი გადანაშაულობთ, რომ გაიტაცეთ დოკუმენტები. კი ბატონო, დიახ, აა ერთ-ერთი დარგი. დიახ, ერთ-ერთი დარგი. კი ბატონო, დათა თქვენ 27 გვერდიანის არჩევით მიმართეთ განათლების სამინისტროს, სადაც საუბრობთ დირექტორის მხრიდან გადაცდომებზე და ითხოვთ, რომ დადგეს დირექტორის პასუხისმგებლობის საკითხი. მე მაინტერესებს განათლების სამინისტროდან თუ მოყვა ამ ფაქტზე უკვე რეაგირება, გამოხმაურება, ან საქმის შესწავლა თუ დაიწყეს, ან საერთოდ რა ხდება ამ საქმეს. ანუ აღნიშნული ფაქტი აღნიშნული მიღებული აქვს და უკვე ალბათ გამოიძიებენ იქიდან გამომდინარე, რომ მე სრულიად დაუცველად გრძნობ თავს, თუნდაც პედაგოგები ასევე მეც როგორც სამეურვეოს წევრი და ანუ სრულიად ზეწოლას უკეთებს პედაგოგებს და ანუ მე ვიმედოვნებ და იმედ ვიტოვებ, რომ ვინმე მაინც გააკეთებს ამაზე რეაგირებას, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი ადამიანის ზეწოლა, ეს არის მთელი კოლექტივის ზეწოლა და მთელ კოლექტივს უკეთებენ ზეწოლას. გამიგეთ ისაუბრებს კოლექტივი თუ ეს ნამდვილად 100-ია, მაგრამ თქვენ სიტყვებიდან გამომდინარე სხვა შეკითხოს, თუ ეს ნამდვილად 100-ია, რამდენად ისაუბრებს კოლექტივი ზეწოლებზე, დირექტორის მხრიდან განხორციელებულ ზეწოლებზე? სულ არ ისაუბრო, თუ ცივი აუდიტის წარმომადგენლებთან, რომლებიც სავარაუდოდ ჩამოვიდნენ და შეისწავლიან საქმეს. კი ბატონო, მე ანუ ალბათ ვიმედოვნებ, რომ თუ ვინმე ანუ კონკრეტულად კითხავს და ეს არ იქნება ანუ იმ პიროვნებას როგორ აღნიშნოთ, თუ ვინმე იგებს, რომ ანუ როდესაც დირექტორი იგებს, რომ ვინმე ეწინააღმდეგება მის აზრს, მასე იწყებს უკვე დევნას და შიშის მომენტი აქვს უკვე პედაგოგებს, რომ ვერავინ ვერ აკეთებს იმაზე განცხადებას, რომ თუნდაც მე დღეს ვიყო დაჩაგრული, თავარია სამსახურიდან არ გამანთავისუფოს და დაე რაც უნდა ისთქვას. ანუ ეს არის შიშის ფაქტორი. რა თქმა უნდა, შიშის ფაქტორი, მაგრამ ჩვენ თუ გადავხედავთ მის ქმედებებს და მის გამოცემულ ბრძანებებს, თუნდაც დისციპლინა აქვს. ეს ზეწოლაზე საუბრობ და შეთავაზოთ სმენელისთვის მინდა განმარტოთ ამ აყურებლისთვის, რომ მას შემდეგ რაც დათა დათაშვილს დირექტორმა სასტიკი საყვედური გამოუცხა და ამის შემდეგ მან მიმართა უკვე სამეურვეო საბჭოს, რომ დათა დათაშვილი გაეთავისუფლებინათ სამსახურიდან ამ თემაზე სამსჯელად, ამ თემის განსახილველად უფრო სწორად სამეურვეო საბჭო შეიკრიბა ორჯერ და მეორედ უკვე მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ დათა დათაშვილი უფრო სწორად დირექტორის გადაწყვეტილება არ დაადასტურეს და სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებით დათა დათაშვილი დარჩა სკოლაში. აი ამის შემდეგ მოკლედ ამავე სხდომაზე განხილული იყო სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარის თინა ზუბაშვილის და ასევე სკოლაში ერთ-ერთი პედაგოგის თია დემეტრაძის, ასე ვთქვათ, საჩივარი. ისინი ითხოვდნენ, რომ მათთვის და მათზე დაწერილი სიტყვიერი მითითება საბჭოს ეცნო ბათილად. საბჭო ბათილად ცნო, თუმცა ამავე სხდომაზე თინა ზუბაშვილმა ისაუბრა იმაზე, რომ დირექტორი მას უგზავნიდა სხვადასხვა ადამიანებს იმისთვის, რომ კონკრეტულად თინა ზუბაშვილს თუნდაც ხელი აეწია იმ გადაწყვეტილებას, რომ თქვენ დაგეტოვებინათ სკოლა. ამ ყველაფერზე, აი ამ სხდომაზე იყო საუბარი ნამდვილად და გაჟღერდა. თუმცა რა მინდა გკითხოთ, ხომ არ არის ეს ყველაფერი გარკვეულ კავშირში ბოლო დროს თქვენი სკოლის გარშემო შექმნილ ვითარებასთან? გულისხმობ მე პატრონის საკითხს, მე საკუთრის საკითხს, შენობის. ჩვენ ვიცით, რომ ადგილობრივმა ბიზნესმენმა ენდელაძემ დაიბრუნა ეს შენობა სამართლებრივად და ახლა იგი ითხოვს, რომ როცა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს მას შენობა ჩამოართვეს, ის პედაგოგები, ვინც მას უპირისპირდებოდნენ, სკოლიდან გაათავისუფლონ. ის ღია დადანაშაულებს მარეხი დათიაშვილს, რომელიც არის თქვენი დედა და ამბობს, რომ სწორედ მარეხმა ჩამოართვა მას ეს შენობა. ხომ არ არის ეს ყველაფერი გარკვეულ კავშირში თქვენთან მიმართებაში ერთმანეთთან? ანუ ხომ არ შეიძლება მოვიაზროთ, რომ აი ამ შვიდ პედაგოგს შორის ერთ-ერთი ხართ თქვენ? მართალია, მაშინ თქვენ არ იყავით სკოლის პედაგოგი, თუმცა რა იმ ლოგიკით, რომ თქვენ ხართ მარეხის შვილი, ხომ არ შეიძლება რომ ამ შვიდ პედაგოგს შორის მოიაზრებოდეთ? აღნიშნულთანაც დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ როდესაც ესეთი მომენტი იდგა, რომ სკოლას რაღაც პრობლემა ქონდა მესაკუთრესთან, ან არ მე კონკრეტულად ზუსტად დეტალები არ ვიცი ამ საქმის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ეს დაპირისპირება მიმდინარეობდა, მაგრამ მე ვაცხადებ იმასაც, რომ დედა კი იმ პერიოდში იყო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, დიახ, საგანმანათლებლო რესურს ცენტრის და ან მისი ვალდებულებაც იყო, რომ პედაგოგების აზრი და მის მათ გვერდით ყოფილიყო, თუმცა მას არანაირი
ნებისმიერი ბერკეტი არ ქონია იმისი, რომ რაიმე სასამართლოზე ან ზეწოლა განეხორციელები, ან თუნდაც რაიმე საშუალება, თუმცა ხო საქმის კურსი აუცილებლად უნდა ყოფილიყო და პედაგოგების მხარეც უნდა გაეცნო და მათი მხარეც უნდა დაიჭირა, მაგრამ კონკრეტულად უნდა დაიჭირა სიმართლის მხარე, რა თქმა უნდა, ხო? როდესაც პედაგოგები ანუ იყოს სასამართლო, სასამართლო გაიმართა ამასთან დაკავშირებით და ერთ მხარეს პედაგოგები იყვნენ, მეორე მხარეს მესაკუთრე და რა თქმა უნდა ალბათ ერთ-ერთი ვარიანტი ისიც არის ჩემთან დაპირისპირება დირექტორის, რომ მე ამას არ გამოურიცხავ, მაგრამ უკვე ჩემთვის უცნობია ის ფაქტი, რომ არ ვიცი ხა ავალებენ, არ ავალებენ ჩემს განთავისუფლებას, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ მე როდესაც არ გამოურიცხავ, რა შესაძლოა ანუ ამ შვიდ პედაგოგს შორის ვიყო, თუმცა ეს უკვე ჩემთვის უცნობია, პირადად ჩემთვის არავის არ უთქვავს, რომ აი შენ ამის გამო უნდა გაგანთავისუფლონ, მაგრამ მე უფრო უკავშირებ ჩემ პირადთან დაკავშირებით ან ზეწოლასთან დაკავშირებით ჩემ პოლიტიკურ შეხედულებას, დიახ, პოლიტიკურ საქმიანობასაც, პოლიტიკურ შეხედულებასაც, იქიდან გამომდინარე, როდესაც სხვა განსხვავებული აზრი გაქვთ ამისთვის იჩაგრები და იდევნები, ეს არის სამარცხვინო ფაქტიც, იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი რამე არ უნდა ხდებოდეს ზოგადად, იმიტომ რომ მე თუ განსხვავებული აზრი მაქვს, მე ჩემ აზრს სხვას არ ვაყო. დისკრიმინაცია არ უნდა ხდებოდეს ზოგადად, თუ ეს ასიანამდე ხო ამაზე დავარეთ. დიახ, მე არ ვისურვებდი, რომ ესეთი ფაქტები ყოფილიყო, თუმცა ფაქტია, რომ ესეთი რამე არსებობს, თუ ძალიან. ჩვენი გადაცემით, რომ პრაქტიკულად ამოწურულია, სულ ბოლო კითხვა უნდა დავისვათ. როცა ეს პირველად გამართა სამეურვეო საბჭოს ხდომა, მაშინ კეთევანმა დირექტორმა განაცხადა, რომ ის თუ სამეურვეო საბჭო არ დაეთანხმებოდა მის მიმართვას და მოთხოვნას და თქვენ არ გაგათავისუფლებდა სკოლიდან, მაშინ ის ამ გადაწყვეტილებას გაასაჩივრებდა, თუმცა ბოლოს როცა ვესაუბრე, მე მას ტელეფონით დავუკავშირდი, მაინტერესებდა უკვე ხომ არ შეიტანა სასამართლოში სარჩელი და გულწრფელად გითხრათ, ვერ მივიღე პასუხი, ის საბოლოოდ აპირებდა თუ არაპირებდა სასამართლოში სამეურვეო საბჭოს უკვე საბოლოოდ მიღებულ გადაწყვეტილებას. თქვენ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ხომ არ შეიტანა უკვე კეთებადი სასამართლოში? აი, ჩვენც უცნობია, იქიდან გამომდინარე, რომ სრულ ინფორმაციულ ვაკუუმში გვამყოფებს დირექტორი, იმიტომ რომ როდესაც თვითონ რაღაც დაკეთებს, უკვე ჩვენთვის უცნობია. ასევე აღნიშნულ ფაქტზე მე მინდა რომ განმარტება გავა კეთო, იმიტომ რომ როდესაც ჩემი საქმე განიხილებოდა, როდესაც დირექტორმა მოთხოვა, პირველ სხდომ ორჯერ ჩატარდა ეს სხდომა, დირექტორმა ორჯერ მოითხოვა ჩემი განთავისუფლება და პირველივე სხდომაზე როდესაც განიხილეს ჩემი საქმე და უარი მიიღო დირექტორმა, რომ არ უნდა მომხდარიყო ჩემი განთავისუფლება, მეორედ სანამ სხდომა ჩაინიშნებოდა, დირექტორმა თავმჯდომარეს გამოუცხადა საყვედური, აღნიშნული ფაქტი თქვენც მე მგონი იცით, არსებობს ბრძანებაც, არსებობს ამის გარდა თავმჯდომარეს და ერთ მასწავლებელს გამოუცხადა. დიახ, მაგრამ ეს ფაქტი მინდა უბრალოდ ცოტა დრო ხშება, მაგრამ მინდა რომ აი ეს განუხილო, ძალიან დიახ. უბრალოდ მოხდა ესეთი რაღაც, რომ დირექტორმა თვითონ გაიყვანა ღონისძიებაზე ბავშვები და თუ მიიყვანდა ბავშვებს ღონისძიებაზე, ჩათვალეს პედაგოგებმა, რომ დირექტორმა თავისი ინიციატივით შეიყვანა და აქედან გამომდინარე, თუ მიუთითებდნენ, რომ მე უნდა გავიყვანო ჩემი ბავშვი და სკოლაში გაკვეთილი უნდა ჩაუტარო, მიიღებდა შენიშვნას, იქიდან გამომდინარე, რომ დირექტორის მითითება როგორ არ გაითვალისწინე და უმსგავსო ფაქტი ჩაიდინე და ანუ ბავშვები არ გამაყოლე, აქედან გამომდინარე ამაზე მიიღებდა საყვედურს პედაგოგი, მაგრამ როდესაც წაიყვანა და დაუმორჩილებლო, ანუ არ განუცხადა პედაგოგს, რომ ეს დარღვევა, მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ უყურადღებოდ მოიქცა პედაგოგი. აქედან გამომდინარე ორივე მხარეს, ანუ თუ პედაგოგი გამოთქვა აზრს, რომ მე არ უნდა მყავდეს ეს ბავშვები გაკვეთილზე და წაიყვანეთ და ეთანხმებოდა, იმაზე მისცა შენიშვნა, რომ მე მყავდა ბავშვები და გამოუცხადა საყვედური, თუ პედაგოგი იტყოდა, რომ მე უნდა ჩაუტარო გაკვეთილი, ამაზე მიცემდა, რომ არ მემორჩილები. მაგრამ თქვენი საუბრიდან იკვა, რომ საბოლოოდ კეთევანობა ბავშვს სურვილი მქონდა, რომ დიახ, და მე ძალიან დიდი სურვილი მექნებოდა, რომ ყოფილიყო ჩვენთან ერთად. დიახ, კარგი იქნებოდა, მიუხედავად იმისა, რომ თემაზე ძალიან ბევრი მასალა მომამზადე და გულისხმობ იმას, რომ ჩვენს სპეციალისტებს და მაყურებელს ვრცელი ინფორმაცია აქვს, მაინც მგონია, რომ ბევრი კითხვა დარჩაღიათ. დიდი მადლობა თქვენ, რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ და მეც ვისურვებდი, რომ ანუ ესეც საქართველოში მეორე თუ მოხდება ჩემი აქ მოსვლა, მინდა რომ აი ძალიან ისეთი შეცვლილი იყოს ეს ყოველივე და არ ხდებოდეს ესეთი დაპირისპირებები და ანუ მინდა რომ თავისუფალი საქართველო იყოს და მინდა რომ ყველა პედაგოგის მასწავლებელიც მოსწავლეც იყოს დაცული და დაცულ სახელმწიფოში ვცხოვრობდეთ. ძალიან დიდი მადლობა.
ხუბა დათა გადაცემაში მონაწილეობისთვის მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლაში შექმნილ ვითარებაზე ვსაუბრობდით. ჩვენს შეკითხვებს კი პასუხობდა ამავე სკოლის სპორტის მასწავლებელი დათა დათაშვილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. გმადლობთ, რომ გიყურებთ და გმადლობთ, რომ გვისმენით. ნახვამდის. ნახვამდის.